მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენი სტუმარია გეიმერული ყურსასმენები. აი ესეთი მშვენიერი ყურსასმენები მეგობრებო, სახელად Cloud Stinger-ი HyperX-ის და როგორც ამბობენ მეგობრებო, ეს ყურსასმენები არის ერთ-ერთი საუკეთესო თუ საუკეთესო არა, არც თუ ისე ძვირიან ყურსასმენებში და მოდით მეგობრებო, ვნახოთ ეს რეალობა თუ უბრალოდ მარკეტინგი და თუ უბრალოდ რეკლამა და მოკლედ ჩვენ თვითონ დავწმუნდეთ ამაში მართლა საუკეთესოა თუ არა. მოკლედ მეგობრებო, ჯერ გაჩვენებთ ყუთს კიდევ ერთხელ ახლოდან. აი ესე გამოიყურება აქ რაღაც ჯილდო აქვს აღებული დიზაინში, როგორც ხედავთ 2017 წელს. აი ესე გამოიყურება. შვენიერი ჰედსეტია, მინდა გითხრათ. აქ კიბერსპორტის გუნდების ლოგოები, ნავი, რამე, დვიჟენიები და ასე შემდეგ. და მოდით ახლა უკვე გავხსნათ ყუთი. ვნახოთ რა დევს. უსერიოზულესი მაკრატელი, მეგობრებო, ახალი სკინია ეს რა. მოაზეხოთ. так. აჰა, всё. მოკლედ აი ესე იხსნება. შვენივრად აი ესე. აჰა. გასაგებია, აქაც დაუქულია. გავხსნათ ესეც. და მოკლედ აი ესეთი ყუთში. თქვენ გენაცვალეთ. ნუ აქ ეს რეკლამები HyperX-ის პროდუქციის ყურსასმენები, ეს revolver-ი, SSD-ები, კლავიატურები და ასე შემდეგ, ნუ ეს რეკლამა არაფერი ისეთი. აქ მცირე პატარა ინსტრუქცია, ნუ ეს ჩვენ არ დავჭირდება, ჩვენ ხო ყველაზე ხართ, ვიცით ესეთი რაღაცეები და მოკლედ თვითონ ყურსასმენები შეხედეთ მეგობრებო, ნამდვილად ნუ ხარისხი ეთყობა, ხარისხი ნამდვილად ეთყობა, შეფუთვას, ყველაფერს შესანიშნავად დევს, აი ესე. და მოდით მეგობრებო, ეხლა შევცვალოთ რაკურსი და ცოტა სხვა რაკურსით დაგანახეთ ამ ყველაფერს თუ როგორ დევს ყუთში, ამოვიღოთ, გავტესტოთ. აი ესე მეგობრებო ყუთში, როგორც ხედავთ. ძალიან კარგად, შვენივრად დევს ყუთში და მოდით ეხლა ამოვიღოთ. ხო. ეს გარნიტურა რა თქმა უნდა, მიკროფონი. ყველაფერი როგორც წესი და რიგია ისეა. აი ესე გამოიყურება მეგობრებო, თვითონ ყურსასმენები. საკმაოდ ხარისხიანია, მინდა გითხრათ, საკმაოდ ხარისხიანია. სუბუქიას თავარია. როგორც ესეთი. ტყავის შემცველი, მეგობრებო, შეხედეთ. საკმაოდ რბილია და რა თქმა უნდა ეს რეგულირდება, თვითონ აი ეს არის მეტალის. შვენიერი. და მოდით ეხლა მეგობრებო, გავიკეთებ ამ ყურსასმენებს და თქვენ თვითონ შეხედავთ როგორც ის თავზე და ასე შემდეგ. ესე იგი რა ხდება მეგობრებო, აი კიდევ ერთხელ შეგახედებთ ყურსასმენებს. ესეთი მშვენიერი ლოგო HyperX-ის. კიდევ აჰა, ნუ აქეთ. ცელოფნები რამე ამებს არ ვაძრობ. კიდევ ერთხელ იმეორებს დავჭირდება მე რა, რაღაცეებში. მოკლედ კარგით. გადავიდეთ კაბელზე, რაც შეეხება კაბელს ერთი წუთით. და ესეთი კაბელია მოკლედ მეგობრებო. საკმაოდ რბილი კაბელია, რაც ძალიან კარგია. ნუ მოქსოვილი კაბელი არ არის, მაგრამ ნუ ეს კაბელი წააგავს აი Zowie-ის მაუსის კაბელს, რაღაც ისეთი. სასიამოვნო მასალისგან არის დამზადებული, ესეთი შვენიერი კაბელია და სტანდარტული 3 და 5-იანი ჯეკით, ესეთი. და ეს ყურსასმენები შეგიძლიათ გამოიყენოთ ასევე კონსოლებზეც მეგობრებო, ანუ Xbox-ზე და PlayStation 4-ზე, 3-ზეც, ნუ მოკლედ და ასევე smartphone-ებშიც უპრობლემოდ, მაგრამ ნუ ეხლა ქუჩაში ამ ყურსასმენებით სიარული ისეთი პუნქტია, ნუ ამ ესე ხავინებლის ყველაზე ხართ. ნუ სახლში რა, სახლის პირობებში რა, მე კაი. Так, მოდით ახლა ვნახოთ როგორ ზის თვითონ ყურსასმენი. ნუ აქ რეგულირდება. ხმის იზოლაცია მეგობრებო, მინდა გითხრათ. ძალიან კარგია. თავზე ძალიან კარგად ზის. აი ნახეთ. ო, რამე აქედან
ჩამოვწევთ რამე. შორტი, ბაზარი. და რამე აქ. აი ესე. და აქ არის ესეთი მექანიზმი მეგობრებო, ანუ როგორც Sennheiser-ის ყურსასმენებშია, ვინც იცით, გეიმერული ყურსასმენები, Sennheiser-ის ძალიან ასე ვთქვათ, ტოპ ყურსასმენებია. ანუ იგივე მექანიზმი აქაც. აწეულ მდგომარეობაში ჩვენი მიკროფონი არის გამორთული, ხოლო და ესეთი ხმოვანი ანუ ეს ხმა გვატყობინებს იმას, რომ ჩართულია და აწევის შემთხვევაში გამორთულია. ძალიან ხარისხიანი, ესეთი მიკროფონი აქვს. თვითონ აი შეხედულებაც თვითონ ყურსასმენს რო შევხედავთ. ისეთი შტაბეჭდილებას ტოვებს რა, ну აი რომ ხარისხი და რამე ყველაზე ხარ. ну ეს დრეკადია რა თქმა უნდა. ყველანაირი პოზიციის და ასე ვთქვათ ფორმის მიღება შეუძლია, როგორც ჩვენ მოგვიხერხდება. ну ეს სტანდარტულად. ну ეგზევით კიდევ აი ესეთი HyperX-ის ესეთი ბრენდის დასახელება, როგორც ხედავთ. ჩვენ რა თვალსაზრდით, მოკლედ და ну შეგვიძლია ესეთი რაღაცები ვიჩამიჩოთ რა, ესე ჩამოვიკიდოთ რამე, როცა ვისვენებთ რა, ყველაზე ხარ. ხო, უცებ აი კიდევ შეგახედებთ და მოდით შევადაროთ ჩემს ყურსასმენებს, ეს არის Strix-ის ყურსასმენები და შეხედეთ, ну შედარება ეს არის ძალიან მძიმე ამასთან შედარებით. აი ზომები მეგობრებო. და უცლებად შევადარებთ ამ ყურსასმენის გარნიტურას, ანუ მიკროფონს. აუცილებლად ნახავთ მისი ხარისხი და ну ნახავთ რითი განსხვავდება, უკეთესია თუ იგივე დონის არის თუ მოკლედ ყველაფერს ამას გაჩვენებთ თვალათლი. კიდევ ერთხელ ვიზუალურად შევხედოთ, ნახოთ. და კიდე ანუ ამ ყურსასმენებს მოყვება, რა თქმა უნდა, მეგობრებო, რა თქმა უნდა, მოყვება. გაგიჩნდებოდათ კითხვა, როგორ და შევაერთოთ ჩვენ ეს კომპიუტერში. ეხლავე მეგობრებო, ეხლავე ყველაფერი იქნება. მოყვება ესეთი შვენიერი კაბელი. ვაუჩი. საწავიდა ეს. ვიბლანდეჯ. ყველაზე ხართ. აი ესეთი მშვენიერი კაბელი მეგობრებო, ესეთი გადამყვანით, რომელიც ჩდება აი აქ. და მოკლედ მეორე ბოლოს აი ესეთი ეს არის თვითონ ყურსასმენის ჯეკი და ეს არის უკვე მიკროფონის ჯეკი და შემდეგ ამას ვაერთებთ ან ჩვენს ხმის ბარათში ან მაზერბორდში სტანდარტულად როგორც ხდება მეგობრებო ასე რომ როცა ვიყენებთ კომპიუტერისთვის PC-ზე ვიყენებთ აი ამ გადამყვანს და თუ ვიყენებთ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ კონსოლებზე უბრალოდ ხსნით ამას და ვაერთებთ კონსოლში ან ჩვენს პლანშეტში ლეპტოპში და ასე შემდეგ რა სურვილი სამებრ ვისაც როგორ უნდა ისე იხმარს. მოკლედ მეგობრებო, რაც შეეხება ეს ყუთის გახსნას, ვიზუალურ დათვალიერებას, ეხლა უკვე გადავიდეთ უშუალოდ ყურსასმენის ჟღერადობის ხარისხზე, პოზიციონირებაზე, მიკროფონის ხარისხზე და ასე შემდეგ. მოკლედ წავიდა შევაერთებთ ეხლა ჩვენს კომპიუტერში და დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ვტესტავთ HyperX Stinger-ის მიკროფონს და დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. დააფიქსირეთ თქვენი აზრი, როგორი ხმა აქვს, როგორი ხარისხის ხმა აქვს და ასე შემდეგ. ეხლა კი გადავიდეთ ჩვენი Strix-ის headset-ზე. ეხლა კი ვტესტავთ მეგობრებო ჩვენი Strix-ის ყურსასმენის მიკროფონს და მოკლედ შევადაროთ და ვნახოთ რომლის ხარისხი უფრო კარგია და უფრო ხარისხიანია. მოკლედ მეგობრებო, ველით თქვენს კომენტარებს ამ ორი ყურსასმენის მიკროფონების შესახებ და ნუ ერთად გავარჩიოთ ამათი ხარისხი. და მოკლედ მეგობრებო, ეხლა უკვე გავტესტოთ ეს ყურსასმენები უშუალოდ თამაში, თამაში ვარ გავტესტოთ ეს ყურსასმენები არ შეიძლება, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მაინც ეს ყურსასმენები არის გეიმერული და ასე რომ გავტესტოთ უშუალოდ გეიმინგში. ოპა. ცოტა ხმა საუციოთ. აქედან საუციოთ, მშვენიერია. პოზიციონირება ძალიან კარგია მეგობრებო, როგორც გითხარით. ანუ ხმები ისმის იქიდან მართლა საიდანაც მოდის, არანაირი ბაზარი არა. მაგრამ ცოტა უჩვეულოა ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემს headset-თან შედარებით ცოტა განსხვავებული ხმა აქვს მეგობრებო. ასე რომ ოპა, headshot-ი გვაქვს.
მეორე headshot-ს მაგრამ არ გვეყვა. ძალიან კარგია მეგობრებო, ძალიან კარგია ნამდვილად. ესე იგი მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. და მოდით ახლა შევადაროთ ჩვენი ეს მიმოხილვა. მოდით კიდევ ერთხელ შეგახედებთ მის ვიზუალურ მხარეს ამ ყურსასმენების. ესე გამოიყურება. ეს მიკროფონი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს მიკროფონი არ იხსნება, უბრალოდ ვისაც არ გინდათ ზევით ესე აწევით გათიშავთ და შესაბამისად ჩამოწევით ჩართავთ. აქედან რეგულირდება ზომა, ეს არის მეტალის. და მოდით შევაჯამოთ ახლა ჩვენი მიმოხილვა მეგობრებო. რაც შეეხება მიკროფონის ხარისხს, თქვენ თვითონაც ნახეთ. ნორმის ფარგლებშია, ვერ ვიტყვით რომ რაღაც გადასარევია, უკასაგებია, მაგრამ პირველ ჯერზე ვინც დამწყები სტრიმერები ხართ, ვინც სტრიმავთ, ეს მიკროფონი არის საკმარისი პირველ ჯერზე. მე რა თქმა უნდა, შემდეგ სასურველია რომ შეიძინოთ დამატებით უკვე მიკროფონი, უფრო ხარისხიანი. მაგრამ აქვე ვიტყვი იმასაც, რომ ძვირფას headset-ებშიც არც თუ ისე კარგი ხარისხის მიკროფონებია მეგობრებო და არც ისინი გამოდგება, ასე ვთქვათ, სტრიმებისთვის. შეგახსენებთ რომ მე ადრე მქონდა იგივე ბრენდის HyperX Revolver-ი და გახსოვთ ალბათ როგორი საშინელი ხმა ქონდა მის მიკროფონსაც. ასე რომ მეგობრებო, ეს გაითვალისწინეთ, რომ არც ერთ ყურსასმენს არ აქვს, ასე ვთქვათ, გადასარევი მიკროფონი. ხო, რაც შეეხება ეს მიკროფონს, მოდით ახლა გადავიდეთ თვითონ ხმაზე. ხმა ძალიან კარგია მეგობრებო, დაბალანსებული ხმა აქვს, გადამეტებული რაღაც სასწაული ბასები არ აქვს, მაგრამ დაბალანსებული ზომიერი ბასები აქვს, პოზიციონირება ძალიან კარგი აქვს, რაც ძალიან მთავარი არის შუთერებში, როგორც არის CS:GO და რა ვიცი, პოზიციონირება კარგი აქვს, ნამდვილად ბასების ნორმაში აქვს, ხმის რეგულირება შეგვიძლია აი აქ ქვევიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ესეთი სლაიდერით გადამრთველით და ხარისხსაც შეეხება საკმაოდ ხარისხიანი headset-ია და ვინც ეძებთ მეგობრებო, ხარისხიან, ნამდვილად ხარისხიან headset-ს, ასე ვთქვათ, ასე თუ ისე მისაღებ ფასში, გირჩევთ Cloud Stingers, ეს ყურსასმენები ღირს $50. თვითონ ამბუშურებიც ძალიან ხარისხიანია მეგობრებო, აი აქ ზევით აზა თვითონ ეს ყურების ეზოდებული ამბუშურები, აი ნახეთ, ტყავის შემცვლელისგან არის დამზადებული და რაც შეეხება თვითონ მოხერხებულობას, ერგონომიკას, ძალიან კარგია. ანუ არ აწვება ყურებს, რაც ძალიან მთავარია მეგობრებო ეს ყურსასმენებში. ანუ ზის ძალიან რბილად, ხმის იზოლაციას ძალიან კარგად აქვს, ანუ ეხლა რომ მიკეთია, ცოტა ისია რა, ჩაგუბებულია რა, ხოვაზე ხარ. აი კიდევ ერთხელ შეგახედეთ მეგობრებო, როგორ ზის თავზე. ეს დრეკადი მიკროფონი როგორც გითხარით, ნებისმიერ ფორმას მივაღებინეთ, ჩვენი სურვილისამებრ, ესე შეგვიძლია, ესე შეგვიძლია და ასე შემდეგ. ძალიან მოხერხებული და ძალიან კარგი ყურსასმენებია მეგობრებო, მაგრამ მეორდები რომ სასწაული არ არის ეხლა, რაღაც სასწაულს არ ელოდეთ ამ ყურსასმენებისგან. არის საშუალოზე, აი როგორ გითხრათ, ოდნავ მაღალი, მაგრამ თავისი ფასი რაც ღირს, ნამდვილად ღირს. $50 ნამდვილად ღირს ეს ყურსასმენები. ასე რომ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის, იმედია მოგეწონებათ, იმედია დაგეხმარებათ ეს ვიდეო მიმოხილვა თქვენთვის სასურველი ყურსასმენების შეძენაში და მოკლედ დაწერეთ თქვენი აზრიც კომენტარებში, რას ფიქრობთ ამ ყურსასმენებზე და რას ფიქრობთ ამ ყურსასმენების მიკროფონზე. ასე რომ ველოდებით თქვენს კომენტარებს მეგობრებო, თქვენს აზრს და ჩვენ კიდე შევხვდებით ძალიან მალე. მოკლედ ნახვამდის მეგობრებო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. კარგად.